თუ კანონთან პრობლემა არ აქვს, თუ სინდისთან პრობლემა არ აქვს, რატომ მიდის ქვეყნიდან? იქნებ კითხოთ. კომიტეტები და თქვენ თუ აკურდებით ახალი ხელისუფლება მარც აზრები ჩაკეტა და არც ადამიანებს დაპატიმრება დაიწყო სამართლებრივი პროცედურების გარეშე. ჩვენ ვიცავთ ყველა კანონს სკრუპულოზულად მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანია ჭვიტანილი სერიოზული დანაშაულის ჩადენაში. და დაუსვათ ეს კითხვა, თუ კანონთან და სინდისთან პრობლემები არ აქვს, მაშინ რატომ მიდის? რომ პოლიტიკურად ეს განცხადება არ დასტურდება იმას, რომ ეს საქმეები მისაღებია, საჭიროა რაღაც სერიოზულად გამოკვლევა, რაც კეთდებოდა მაგრამ შაშკელის ხელმძღვანელობით, ცხადია სასამართლომ უნდა გააკეთოს ეს საქმეები, მაგრამ პოლიტიკური განცხადება, ეს განცხადება მოთხოვეთ იმაზე, რომ ეს რეჟიმი მოქმედებდა თავდაპირველი კანონების დაცვის გარეშე. ადამიანი, რომელიც თავის თავზე დარწმუნებული არ მართალია, ეს განცხადება არ გააკეთებდა. და რაღაცაში კონსტიტუციაზეც და შესაბამისად მე მოუწოდებ პროკურატურას და საგამოძიებო სტრუქტურებს, რომ კარგად შეისწავლონ საქმიანობა, რაც მან განახორციელა თავდასხმისთვის. ნებისმიერ შემთხვევაში ჯარის ასამიტოება და დასწავლა ეს არის აბსოლუტური და მიუღებელი და პროფესიონალური. თუმცა რაღაც დანაშაულია, ჩადენ ის მესამე ექსპერტს უშვებს. ასეთი ქმედება მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან ადამიანის ქმედება, მეტი არ არის. ამიტომ იმედოვნებ, რომ საკითხში ეროვნული სამართალდამცავი ორგანოები მეორე სპეგი მას პოლიტიკური პასუხისგებლობისგან თავისუფლებს. აი ეს რა. ვიოთ ვერ აღარ შეიძლება მე არ ვიცი შეიძლება ვთქვათ მუშაობა საერთაშორისო ორგანიზაციებში შეიძლება რაღაც სამსახურში შეიძლება მართლა რაღაც გაიქცა აი ნამდვილად მისმაგივრად მე ამაზე პასუხი წავიკითხე ეს განცხადება ეს არის დიმიტრის გადაწყვეტილება ძალიან ბევრი რამ ამ განცხადებაში სამართლიანად არის აღნიშნული ის რეფორმები და ეს პროგრესი რაც იყო მთელი რიგი მიმართულებები კიდევ ამბობ ის პერსონალური გადაწყვეტილება რომ გარკვეული პერიოდი როგორც აქ ირკვევა ამ განცხადებით გარკვეული პერიოდი ის იყოს საზღვარგარეთ არა ჩვენ რაღაც ვერაფერს ვერ მოახსენებ მე არ გონია რომ რაიმე ესეთი გაუგონარი და ზიმე ეს პროცესი პიკროპო სტურამე სათქმელი იყო ალბათ ითქმებოდა და თუ ვინმეს რაიმე ისეთი დარღვევა აქვს რომელზეც სამართლებრივი პასუხისგებლობა ეს მეორე საკითხია და ამას ალბათ თუ საჭირო იქნება გაარკვოს სასამართლო მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ ასეთი რამ შეიძლება იყოს ძალზე მე და სერიოზულად